ეხლა იმ მანქანას დააკვირდი, ჩვენია გზა, მაგრამ თუ გამოგვიხდა გავადაროთ, შეანელეო და კაი, წადი მიამატე გაზი. აჰა, ცოტა აქეთ აიღე, ზებრაზე ხალხს დააკვირდი ეხლა. გაჩერე. ცოტა მკვეთრი იყო, ხო რა, ამასთვის უნდა ჩაგეხედა, არა მოიცა, შეანელე, გაჩერე. ხო, ესენიც გავადაროთ. წავედით აუშვეხი, ახლა გაზი მიამატე. არ უფერავს ეს. რა მოხდა? მე რა სიგნალია გავიტანოთ ქვეითები თუ რა? ძირითადად ცოტა ჩემსკენ აიღეო და ეხლა ქვეითების გამოცდილება ეხლა პირველი იყო და აშკარად ვერ მიხვდა. შენ არაფერ შუაში არ ხარ, რაღაცა ის ისედაც ანუ არიან იმენა. ეგ ხო. თვითონ რას იზავდა, გაიტანდა თუ ეგ არის ყველაზე საინტერესო. მიამატე ეხლა გაზი ცოტა აქ 40-მდე აღწევინე სიჩქარე. აჰა, გაიხედე, გამოიხედე, არავინ არ არის, წავედით ეხლა ისე პირდაპირ. ჩვენ მოდი მაშინ პირდაპირ წავიდეთ ეხლა ისე. მიამატე გაზი ეხლა, ცოტა ჩემსკენ აიღე და ისევ პირდაპირ შეანელე. ისე მიამატე გაზი ეხლა, აა ეს. და ისევ პირდაპირ წავედით. ეს იქნებოდა ეგ მოუთმენელ შვიდთვიანი. შეანელე. რას გაიგებ? ცოტა შემსკენ რო ხაზი არ გადაკვეთო. ეხლა პირდაპირ მიამატე ისევ, ცოტა შენსკენ აიღე ხა და წინ ყურადღებით იყავი. აუშვი შეანელეოდნო, დისტანცია დაიცავი, აუშვი ხა ფეხი. აი ეს. აი ერთიანად რო აჭერ, ბოლომდე კვეთრად ჩერდება ხოლმე რა თავიდან ხო დააჭერ, მერე აუშვი და მერე ნელ-ნელა დააჭერ. აქ ეხლა არიდე ბაზი ჩავთო? ხო, ჩავთო. მიამატე გაზი, იმიტომ რომ ყოველ რო წვეთ ხაზს კვეთავს. ცოტა ჩემსკენ აიღე, არ უნდა გაკეთიშოს სიმციმა, ისე ჩართე ხოლმე. ცოტა შენსკენ ეხა მიამატე ოდნავ ისევ გაზი, ქვეიდან გაახვევანდე ხო დისტანცია დაცული. არა, ეგ შესწორმა აქვს. ეხლა ორმაგი გადაკვეთე იმის გარეშე, ციმციმის გარეშე. ეხლა მიამატე გაზი. მოიცადე, ანუ იმის გადაკვეთა თუ მომიწია ციმციმა უნდა ჩავთო? არა, ყველა ვარიანტში და არიდება გამოგივიდა ქვეითანაც. ხო. ეხლა ისევ გაზი იმენას ხო. ვაიმე, და მეტად მომიხდა. პატარაზე მიამატე და მერე ოდნავ საშუალოზე მისი ჩაით მიამატე. ცოტა შენსკენ აიღე, ჩართე მარცხენა რო ავარიდოთ ამასაც. კარგად ჩაწიექები, ჩახედე სარკელს. კაი. და შვება. კაი, გაცი ციმციმა, წავიდეთ პირდაპირ. ცოტა ჩემსკენ აიღე რა იმ მანქანამ არ გადმოგვიჭრას და მიდი შენი გზა არის ოდნავ გაზი მიახმარე. ცოტა არ იყოს დღეს მაგარი ქაოსია და ეხა ნახე ჩართე მარჯვენა და ოდნავ მარჯვენა გადმოიწიე. აი ეს გასწორე. ასე დროს საჯაროდ იმით ანუ მარჯვენა ანუ ხო. ეს გჭირდება ხო? კი, ცოტა ჩემსკენ აიღე აქეთ, კიდე აქეთ აიღე რომ ზოლი არ გადავკვეთოთ, გასწორე, ეხა პირდაპირ წავიდეთ ისე მიდი. ცოტა შენსკენ შეანელე ოდნავ. აჰა, ეხა აუშვი ხე. ეს რო დაგლოდებოდა და გვინდა რომ შესულიყო არაფერი, რომ გაგვისტრო და ეგრევე რომ გადაუყვია. ასე თუ შეიძლება ჩაკრა? შენ არ ჩაგდე, მაგრამ თუ იმას ავარია შეგიძლია შენ რეაქცია უნდა მოახდინო რა. მიამატე გაზი, მიამატე საწობი არ შექმნა, 40-მდე ააწევინე ეხა. აჰა, აუშვი ეხა ბუგარობზე. აა, ეხა ისევ გაზი მიამატე. აი, კაი გაგახ. ცოტა შენსკენ რო აქ მე არ გამოგვიხდეს, ეხა ჩემსკენ ოდნავ, აი ეს. ეხა ოდნავ გაზი მიახმარე ისევ. ნელა ეხა ისევ ცოტა შენსკენ აიღე ოდნავ. ეხა ნახე, აქეთ ხო პარკირებაა, ცოტათი გადმოიწი აქეთ. უნდა ავიდეთ მარჯვნ, ჩართე მარჯვენა. აი ჯიპს რო გასწები ნელ-ნელა შეანელე ეხა, აუშვი, გადმოიწი მარჯვნივ და ნაგვისკუთებს ძალიან ახლოს არ ჩაუვარო. ეხა შეანელე ოდნავ, ის მოტო გავატაროთ, მანქანა შეხედე იმას. ციმციმა გაჩერე, აიღე მარჯვნივ ეხა ბოლომდე. წავედით მიამატე გაზი, ოღონდ ნახე როგორი თემა არის, ჩემსკენ აიღე ბოლომდე, აქეთ. გასწორე საჭე ეხა, ცოტა აქ დაიღე, ზებრამდე უნდა გავჩერდეს წრიულზე დათმობის ნიშნამდე. ის რო შემოდის, ხო, როგორც კი წრიულზე არის, მაგას ვატარებთ რა, როცა ჩვენ შევალთ, უკვე ჩვენ გატარებენ. თორე შენ თუ ზებრაზე დახვედი, ისა წრიულზე დახვედი, ზებრაზე დადექი ან გადასცდი იმ დათმობის ნიშნებს, ის გატარება აღარ ჩამოგვდის. პირიქით ის გადაჭრად იწვება და ჩაგჭრიან ეგრევე რა. ცოტა აქ დაიღე. ეხა პირდაპირ წავიდეთ, ჩართე მარჯვენა ციმციმა და აქ უნდა ავუხვიოთ, ცოტა ჩემსკენაო, სწორედ წადი არ გადაუხვიო მარცხნივ. ეხა ოდნავ მარჯვნივ მოხარე გეჭიროს, ზებრაზე დავაკვირდეთ ქვეითებს. დაიწყე ოდნავ მარჯვნივ, ხო, ესენი გვიშლის ხო იცი ყოველთვის ხელს და წინიდან წინიდან გახედე, არ აქედანაც გახედე ხოლმე. ცოტა შენსკენ აიღე ოდნავ. კიდე შენსკენ, ეხა ჩემსკენ აიღე ოდნავ, აბა პარკინგზე ძალიან ისევ მოხვევა, აი ეს. ერთი ხელით მოუხვიე, მეორე მიაყოლე ხოლმე. ეხა ოდნავ შენსკენ აიღე. ცოტა ქაოსია შენთვის დღეს ხო? მაგარი, ცოტა არა. სწორედ ეხა საჭე, ცოტა არა, ეს ისევ არ იდება გამოდის. ეგ არაფერი, დაიკიდე, მეორე გაკვეთილია მარტო, თან ქალაქში პირველი. მიდინენ სო, ეხა ჩვენ ზოლში გასწორდი, პროსტა წადი. ვიწრო ქუჩა არის, აქ არავინ არაფერს არ გვიტეს, მაგრამ ძალიან ახლოს არ ჩაუვარო მაინც გვერდზე მანქანას. ის გამოხდა, გავატაროთ. ასე დროს ცოტა შენსკენ აიღე? არა, ჩვეულებრივად მინდა. აი რო გადმოგიხდება, ეს გადმომყტარია, აი ამ დროს ვატარებ ამას. თუ იქ იდგა და არ გამოვიდა შენი ნებით, გზა არ დაუთმო არავის რა. ხა ქვეითებთან იყავი წინ ყურადღებით, მაგრამ ის როგორ დადის ხედა, წყვეტილი ხაზია გადაკვეთილი, ესე იგი ის წყვეტილი ხაზი რო გადაკვეთილი აქვს, ციმციმა ჩართული უნდა ქონდეს რა. ამასაც ჩართული უნდა ქონდეს ციმციმა მაგალითად, რა ხო? არიდება ასე დროს ქვეითები რო დგანან, ანუ არა მანდ უნდა შეანელო, აი აქაც უნდა შეანელო. რამის თქმა მჭირდება, ანუ კი, გაახმოვანე. ცოტა შენსკენ აიღე. ქვეითებს ვარიდებ, ხო? ანუ ასე დროს. პირდაპირ წავიდეთ, ცოტა ჩემსკენ აიღე ახლა აქეთ. აი ახლა კიდევ უნდა დაგვეჯახა თვითონ ქვევით ჩავიდეთ ახლა მიდი. ცოტა ჩემსკენ აიღე აქეთ. გაბარიტების თემა არის, ახლა აქ რო გაბარიტები ვისწავლოთ, ოღონდ ორმხრივი არის, აქ არ შეგეშინდეს, ხო? ეს ჩემი უბანია. მართლა? მიდი ნელ-ნელა ახლა ქვევიდან მანქანა მოდის დაყოლება ჩვენ გვაქვს, ხო? მოდი აი ესე, არ შეგეშინდეს. აი ახლა შენსკენ. აუნთე ფარები რო გამოიაროს, მოდი. მიდი ნელ-ნელა. ეხა აუშვებ ფეხი, წავიდით. მეამატე გაზი ეხა ისევ. ვსო, ეხა ისევ მეამატე წავიდით. ეხა რა ვარიანტია? როდესაც ამოდის ქვევიდან და ჩვენ აქეთ დაბრკოლება გვაქვს, რა თქმა უნდა ჯერ ქვევითა ხო უპირატესია, მაგრამ რა ხან დაბრკოლება გვაქვს ჩვენ ორმაგარი თუ უპირატესი არის ის და უთმობთ გზას, მაგრამ თუ ქვევიდან ის ამოდის და იმის ზოლში მანქანები აყენია და შენ ზოლში არ აყენია და ჩადიხარ, ის არის ვალდებული რომ დაგითმოს, იმიტომ რომ იმას აქვს დაბრკოლება. ცოტა შენსკენ აქ ოდნავ მიდი ეხა ჩვეულებრივად არ შეგეშინდეს, აუშვებ ფეხი ცოტა ჩააგორი. ცოტა შენსკენ აიღე, ეხა მარჯვენა მხარეს აქეთ გადმოიწე რომ გავსდებით ამ მანქანას. აჰა, და ეხა პირდაპირ წავიდეთ. კუთხე მარჯვენა დაიკავე აქეთ. მაგრამ ციმციმა გვინდოდა, ხო? ხო, ეხა ცოტა ჩემსკენ აიღე. ახლოს და ეხა მარჯვნივ გქონდეს ჩართული ბარე, შეანელე ხა, ახლიდან ჩართე ციმციმა, კარგად აწიე. მარცხნივ გახედე არავინ მოდიოდეს. ეხა მარჯვნივ ჩაუხვიე და პირდაპირ წავიდეთ. ეს ცოტა ვიწროა და დაღმართი არ შეგეშინდეს. თან ორმოარი წინ, შეანელე ოდნავ. ცოტა შენსკენ აიღე. შეანელე. აი ეს. ეხა პირდაპირ 40-ზე თუ ვერ ავარიდებთ, მაქსიმუმ ვანელებთ. ეხა ჩართე მარჯვენა ციმციმა, ისევ პირდაპირ წადი და ისევ შორიდან და მარჯვნივ მოვქვიოთ. ნელ-ნელა მიდი. შეანელე ეხა ცოტა ჩემსკენ აიღე. აუშვებ ფეხი ეხა დაიწყე მოხვევა. ცოტა შენსკენ აიღე ეხა. ისევ. ეხა ქვეითები და ბავშვი. ყურადღებით იყავით, ცოტა აქეთ მხარე დაიკავე, მიამატე ოდნავ გაზი. ცოტა შენსკენ აიღე ეხა ოდნავ. კიდე შენსკენ აიღე, შევატაროთ ისინი. ვსო, ეხა მიამატე გაზი და წავედით. ცოტა შენსკენ აიღე კიდე. ეხა უბანია და აქ ყურადღებით იყავით. ისო. ისო ნიაგატო. აქ არავინ არ არის გავხედავთ, მშვიდობა, ეხა პირდაპირ წავალთ ისევ. ასე დროსაც მხრით გაახედვას ვაფიქსირებ. ხო, შეანელე ცოტა ჩემსკენ აიღე, ეხა მიამატე გაზი. არა, ისე კარგად ოდნავ რო გადაიწე და შეხედო, ეგაც საკმარისია, იმიტომ რომ ჩანს მაინც მაგ შემთხვევაში და ეხა შეეცადე ერთ დონეზე გეჭიროს ფეხი, 30 გეჭიროს სიჩქარე და 20-დან 30-მდე ვიაროთ ამ გზაზე, რახან დასახლებულია და ვიწრო ქუჩა არის. დაუსახლებელი ყოფილიყო მაგალითად იქ ვივლიდით 50-60-ით, საშუალო დასახლებული ყოფილიყო 40-ით ვივლიდით. ეხა პირდაპირ მივდივართ, ეხა წინ მეცრად მანქანა, ისა ვიწროზე მანქანები აყენია, აქაც ყურადღებით იყავი. მაინც ბორდიულებზე არის, მაგრამ კარი არავინ არ გამოგვიღოს, ვინმე არ იждდეს მანქანაში. ცოტა შენსკენ აიღე და სარკე ჩამიხედე რამდენი ცდები მანქანას გვერდზე, რომ დაიმახსოვრო დისტანცია, ნახე. ეხა მიამატე ისევ გაზი და პირდაპირ აქ 40 უკვე შეიძლება თავისუფლად ეხა. სამშენებლო სამსახურები მიმდინარეობს, ამიტომ ძალიან არ გადააჭარბო. აჰა. ჩართე მარცხენა მაინც ჩვენ ზოლშია ოდნავ აიღე შენსკენ ავარიდოთ. ჯერ არ გათიშო, გასწორდი ზოლში, ეხა გათიშე ციმციმა და ეხა პირდაპირ წავიდეთ. ციმციმები დავამუღამეთ. კი, დავამუღამეთ. და ეხა ცოტა მკვეთრი მოსახვევია, მიდი. საითკენ? მარჯვნივ უნდა გავიდეთ, ეხა ის როგორც გავიდა წეღან ხო დაინახე. ამ შემთხვევაში ნახე, იქიდან მანქანა არ მოდის, ხო? ეხა ცოტა წინ წახვალ, ნახე, მანქანა გაიჩიტა, ცოტა ჩემსკენ. ოდნავ გეჭიროს ესე მოიცა, მიდი. ეხა იქით გახედე ჯერ. მოვუხვი ბოლომდე ჩემსკენ. ვსო, მიამატე გაზი. მოვუხვი ჩემსკენ ბოლომდე. გახედე კიდე ერთხელ, მოიცა. გააჩერე. ვსო, მიამატე გაზი და წავედით. აქეთაც გახედე ახლა. აჰა, ისევ მიამატე ოდნავ გაზი. გასწორე საჭერში ორი და ეხლა პირდაპირ წავიდეთ უკვე. მივხვდი, ანუ ყველა უნდა გავატაროთ მაგ შემთხვევაში თუ არის დაბრკოლება რა. ცოტა გაგანია ოთორე დაგწყა უფლი წამოგივიდა შენ. შეანელე ეხლა ცოტა. ავუშვი ახლა. ოპა. დავედით ახლა ისევ. ავუშვი მე პროსტა თავისით გადავიდე სარგინო დონეზე. ეხლა ცოტა ჩემს კერო ზოლი არ გადაკვეთო, ჩართე მარცხენა ციმციმა, ოდნავ გაზი მიამატე, წრიულზე შედი, მარცხნივ მიდი. ჯერ პირდაპირი არის, ავუშვი ფეხი ახლა მოსახვევში. დაიწყე ნელ-ნელა მოხვევა, всё, მოუყვიე შენსკენ და პირდაპირ წადი. გასწორე საჭე ახლა ქვეითს დააკვირდი, მიამატე ახლა ოდნავ გაზი, აი კარგად მოდის თქო იტყვი, ის ქვეითის დგას, კარგად მოდის თქო იტყვი. ეხლა წრიულზე ისევ მარცხნივ ავიდეთ, მიდი. ჩართე მარცხენა, გვერდზე გახედე რომ არავინ არ გამოხდეს წრიულიდან. არავინ არ არის, აქედანაც მშვიდობა, არავინ არ გადადის, ის ქალის ტელეფონზე ლაპარაკობს, მოუყვიე შენსკენ ახლა. აჰა. ეხლა პირდაპირ წავიდე და ქვეითებს დააკვირდი, გაასწორო საჭე. ბავშვი ავარიულებით შეგიძლია ამ შემთხვევაში ჩართო. კაი, ოღონდ უნდა გაგეჩერებინა. ეს უბრალოდ ავარიულები არაფერს არ ნიშნავს. ცოტა შენსკენ. ზებრა ვერ დაინახე შენ აშკარად ქვევით. ზებრა იყო? ცოტა ჩემსკენ, მაგრამ ნახე როგორი თემა იყო, ზებრა იყო, მაგრამ წაშლილი ზებრა იყო. პირველი ორი ხაზი ჩანდა და იქით არ ჩანდა რა. გულისხმობი ზებრა იყო. ხო, მაგრამ ფეხის გადმოდგმა უნდათ. კი. დავიდეთ ცალიბორბლით. მიამატე ისევ. იქ იმაზე როგორ უნდა გადავიდე ოღონდ? ჩვეულებრივად გაიარე კაცო. აუცილებელი არ არის ეს გადა. თუ შუაში არის ისე ჩვეულებრივად. თავარი იქით ზოლი არ გადაკვეთო და ეხლა ერთი დიდი ზოლი გვაქვს ჩვეულებრივად. მიამატე ეხლა ოდნავ ისევ გაზი, გეჭიროს ერთ დონეზე გაზი. მიდი შენი გზა არის. ეს წავიდა, გამოგვიხდა, გავადარეთ, წავიდით. აქ პროსტა ფეხი აუშვი. ესე ეხლა ოდნავ მიამატე სუსუ ოდნავ გაზი, ტორმოზი არ. აუ. აჰა, ეხლა ისევ მიამატე გეჭიროს. ნახე, აღმართზე ხო რო აუშვებ ისე მე მომენტი ხა მოიცა, ძაღლი. всё, ესაც გადაუშვი წავე. დღეს მე მგონი ყველას ვატარებთ, ხო? ეგეთი შეგრძნება გვაქვს. მე მგონი ეგრეც მომიწევს. დათმობა არ იციან აშკარად. დათმობას არ იციან და სასწავლო მანქანაც არ იციან. რეები გაგვიკეთეს იმ ქაოსში. ეგ არ იცოდნენ, ნეტა ტარება იცოდნენ. ო, ეგაც ძალიან ბევრმა არ იცის სამწუხაროდ. გამჟდარი აქვთ დიდგანვე ნათქვამიო წესები რომ დაიცვაო. რანაირად უნდა ატარო ქალაქში. პირიქით არ არის ეგ? კი, ყველა რო იცავდეს, ყველასთვის უფრო უკეთესი იქნებოდა, არავინ არ შეხტებოდა, არავინ არ ძალით იმას იზავდა, შექმნიდა საცობს. ეხლა დაღმართზე მოფრუჭიოდნა. შეანელე ცოტა ბუგაროგთან, გაასწორე საჭე, კიდე შეანელე. ეხა აუშვი ფეხი ბუგაროგზე არ გეჭიროს ტორმოზს. აი ეხლა ისევ წავედით პირდაპირ, არ იჩქარო, არ იდარდო. ისევ დაიწყე შენელება კარგად ეხა. კიდე, აუშვი ეხა ფეხი. შეანელე ეხა ოდნავ, იქიდან მანქანა მოდის, ამიტომ ამას ვერავა, გადაუხვია. კაი. გაყევი ჩვეულებრივად. ზებრაზე არასდროს არ დადგე ხო. თუ დაბკოლება გაჩერდა 20-30 წამზე მეტი, აქ მიდი ნელ-ნელა. უწყვეტზე შემიძლია გავხო. უწყვეტზე შეგვიძლია გავიდეთ, მაგრამ სატრანსპორტო საშუალებამ თუ ჩართო მარცხენა ციმციმა და დაიწყო მოძრაობა გზაზე, ესე იგი ვატარებთ იმას, ხო? ეგ არ დაგავიწყდეს. მიამატე გაზი, ახლა შენი გზა არის. ისევ პირდაპირ წავიდეთ. ეხლა ამ შემთხვევაში ყურადღებით უნდა ყოფილიყავი რაში, რომ ავტობუსის წინ იყო უწყვეტი ხაზი, უკან ზებრა იყო, იქიდან მანქანა და სკუტერი შეიძლება წამოსულიყო და რიდების დროს შენ თუ იმათ საფრთხე და დისკომფორტი შეუქმნი, მაგაზე შეუძლია ჩაგჭრან. ამიტომ წინიდანაც უნდა დარწმუნდე, რომ არავინ არ მოდის შენ ზოლში, როცა შენ არიდებას აკეთებ რა. უნდა დარწმუნდე, რომ სისუფთავე იყოს და სიცარიელე. აქ ეხლა არიდება არ გვჭირდება, ჩვენივე ზოლში მივდივართ და კარის გამოსაღებს ვტოვებთ ჩვეულებრივად. შუქნიშიდან აქ უნდა ჩავუღვიოთ ეხლა მარჯვნივ. ჩართე მარჯვენა, პირველი ან მეორე მანქანა რო დგეხარ, ყოველთვის ჩართული ქონდეს სიმწიმა, ხო? დისტანცია დაიცავი, всё. ეგ არის. სხვა შემთხვევაში არ გვჭირდება. სხვა შემთხვევაში თუ ძალიან უკან დგეხარ, არა, ახლოს რომ ხარ, მერე ჩართავ რა. 25-30 მეტრის რადიუსში უნდა ქონდეს სიმწიმა ჩართული. მკვეთრი მოსახვევია ცოტა და სანამ მოსახვევამდე ბოლომდე ჩაყოლოდნო შეანელე მოსახვევთან და მერე მოუყვე ბოლომდე. ოღონდ ისე არ შეანელე რომ გაჩერდე. უკან მანქანა მოყვა. რა თქმა უნდა შენიანია, მაგრამ აი ეს. ისე ახლოს მომყვება რომ არ ეშინია ვარავდა. შენი მაშვება პირიქით ძაბავს რომ იმას და მალე გამოყვი. არ მახსოვს რომ მოუყვე ხა ბოლომდე აიღე ჩემსკენ ახლა. აჰა. ეხა აუშვი ფეხი ტორმოზს, გასწორე საჭე და ოდნავ გაზის მიახმარე. აი, კაი, წავედით ეხა პირდაპირ. ეხა ცოტა შენსკენ აიღე, ჩახედე სარკეს, ჩართე მარცხენა და ზოლისკენ გადაიწიე მარცხნივ. აჰა, აა ეს გათიშე ეხა წიმწიმა და წავიდეთ პირდაპირ. უგარო კი არ დაგავიწყდეს. შეანელე ოდნავ. ეხა ავუშვი ფეხი ისევ, ცოტა შენსკენ აიღე. ცალი ხელი გეჭიროს სანთელზე, ცალი ხელი მიდი. ფარებია მითე ცალი ხელით. ბოლოში იქითა. ჩვენსკენ გადმოცი, გაიგო. გაიგო ახლა. განათება გვაქვს, განათება. აი ეს ტერიტორია ყურადღებით ნებისმიერს საგამოსწოზე არის ეს. ქვეით შეიძლება გამოგიხდეს, შეიძლება უფრო სულაში ჩააგდოს და გამოვიდეს, აი იმ კი. და ამას არიდებ ჩართე მარცხენა. აიღე შენსკენ. ნახე მანქანის წინ როგორ გამოხდა. ეხა ცოტა ჩემსკენ აიღე. აჰა, ჩახედე აქ ეს არსებობს, მოდი. აჰა, всё, გათიშე ეხა და წავედით. მე ამათ ეხა. ანუ ასე დროს მე მარჯვნივ რო გადმოდივართ უწყვეტიდან, გვჭირდება მარჯვენას ჩართვა. კი. აბა რა, შეანელე ეხა ოდნავ. ანუ სწორად ჩართვა. კი. ავუშვი ეხა ფეხი. წკაპან, წკუპან, მიემატე ეხა ისევ გაზი. აჰა. ცოტა შენსკენ აიღე ოდნავ. აჰა, და ეხა პირდაპირ წავიდეთ, მიდი. ეხა ოდნავ ისევ გაზი მიახმარე. აი ასე დროს სადაც გზას ისედაც მარჯვნივ მივყავართ, გვჭირდება? რა? ეს ციმციმა. ჯერ პირდაპირ წადე, ეს არ არის გადმომყტარი. ეხა შეანელე ოდნავ, წრეზე შევდივართ, მერე გაგცემ პასუხს. მიდი, გაიხედე, გამოიხედე, მარცხენა ჩართე ეხა, ციმციმა, წრეზე ადი მარცხნივ, აქეთაც გახედე. всё, მიამატე გაზი ეხა, აიღე შენსკენ და ზევით ავიდეთ ჩვენ, მიდი. გაასწორე საჭე და ეხა მიამატე ისევ გაზი. რა მკითხე? აი, როდესაც ესეთ მოსახვევზე მარჯვნივ რომ უხვევ მაგ დროს, სადაც მაინც მარჯვნივაა გზა, მაინც გჭირდება, ხო? ეს ხო, მანამდე გადმოვედით ჩვენ. და მანამდეც ხო გზა იყოფოდა, ერთი შუაში მიდიოდა, ერთი მარჯვნივ და მან დაუცილებლად უნდა მიუთითო. სადაც გზა იყოფა, უეჭველი უთითებ. თუ მთავარი გზის ნიშანი გაქვს და მარტო ის არის გაქვს და მთავარ გზაზე მიდიხარ, მაშინ არ გჭირდება ციმციმა, რა თქმა უნდა. ხო, ცოტა მეტი გაზი მიახმარე და წავიდეთ პირდაპირ.